14-დან 16 დეკემბრის ჩათვლით თბილისში მეშვიდე ქართული მოდის კვირეული გაიმართება. სამდღიან წინა საახალწლო ღონისძიებას სასტუმრო Holiday Inn-ი უმასპინძლებს. ჩვენებაზე გამოყენებული იქნება სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიაც. ჩვენებაზე მისული საზოგადოება 10-მდე დიზაინერის მიერ წარდგენილ კოლექციას ნახავს. მათ შორის არიან ქეთი ჩხიკვაძე და ავთანდილ ცქვიტინიძე. დიზაინერები კონკურსის შედეგად შეარჩიეს. მათ ტანისამოს 26 მოდელი მოირგებს. მოხარული ვარ, თბილისის მოდის კვირეულს ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს და ჩვენც ორგანიზატორებმა გადავწყვიტეთ, არ ჩაგვეგდო ეს სეზონი და 14-დან 16 დეკემბრის ჩათვლით გაიმართება თბილისის მოდის კვირეული, რომელიც იქნება განსხვავებული ფორმატით. დიზაინერები ძირითადად წარადგენენ საახალწლო კოლექციებს და ჩვენც შევეცდებით, რომ საახალწლო განწყობა შევქმნათ ჩვენს დედაქალაქში. თითოეულ ჩვენებას სხვადასხვა გაფორმება ექნება, ანუ stage design იქნება სხვადასხვა გაფორმებული, მაგრამ ყველა ძირითადი თემა იქნება ახალი წელი, ეს დათოვლილი ტყე და გლამურული გარემო. წელსაც ტრადიციულად ვართ პარტნიორები თბილისი Fashion Week-ის დიდი სიამოვნებით და ერთადერთი რაც წელს შეიცვლება, ეს არის ის, რომ ყოველი დღე იქნება ისეთი ლუქს ბრენდის მიერ წარმოდგენილი, როგორც არის Dior-ი, დავუშვათ, Guerlain, Fendi და ასე შემდეგ.